შემზარავი სურათი ბათუმში დიმიტრი ბაქრაძის ქუჩაზე გუშინ უამინდობამ ერთ-ერთი სახლის ნაწილი დაანგრია. საქმე იმაშია, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ამ მისამართიდან ერთი წლის წინ სამი ოჯახი ქირით გაიყვანა, რადგან ტერიტორია საცხოვრებლად საშიშია. მიედინება მდინარე და ნაპირ სამაგრი კედელით სარეაბილიტაციოა. რა ბედიელით დღეს მოქალაქეებს და რას ამბობენ შესაბამის უწყებებში? სალომე უსტალიშვილი არკვევდა. ჩვენ ახლა ბარცხანაში დიმიტრი ბაქრაძის 27 ნომერში ვიმყოფებით. დაახლოებით ერთი წლის წინ მერიამ სამი ოჯახი ქირით იმ მიზეზით გაიყვანა, რომ ტერიტორია საცხოვრებლად შეუსაბამოა, რადგან აქ მდინარე ჩაედინება და უამინდობის დროს საცხოვრებელ სახლებს აზიანებს. ის ჯებირი, რომელმაც შესაბამისმა უწყებამ გააკეთა, შემაკავებელი ბერკეტი არ აღმოჩნდა და გუშინ ერთ-ერთი სახლის ნაწილი მთლიანად დაინგრა. რას გვეუბნებიან შესაბამის უწყებებში, ამას უფრო ვრცლად ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტიდან გაიგებთ. წყაბ და იზოხდა და გეიარაზები და ჩამარდა ხელში. სახლი, რომელიც მდინარემ წაიღო, ბარცხანაში წლების განმავლობაში იდგა. კალაპოტის გამაგრებას ასევე წლები ამაოდელოდნენ. შედეგი, რომლისაც ასე ეშინოდათ, მაინც დადგა. საცხოვრებელი რამდენიმე წუთში განადგურდა. შედეგად არავინ დაშავებულა, რადგან ქალაქის მერია სიხარულიძეები უკვე ერთი წელია ალტერნატიულ ფარჩი ქირით ყავს გაყვანილი. გუშინ დილას 7-ის ნახევარი იყო, რომ გამევედი ახლა აქედან ნაკრებში, რომ ვერ ვისვენებ, რომ ეს სახს მივხედო მეთქინ და ეს რატომ დაინტა დინარის სადიდების შედეგად? დინარის სადიდების შედეგად პირადო გადმეიარა. მე კიდო წყადიდობა იყო აგერ ერთი კვირის უკან კიდე და всё გამორეცხა მიწა და საძირველი გამორეცხა და წეიღო და წეიდა. საცხოვრებელი მდინარემ ორი დღის წინ წაიღო, თუმცა ადგილობრივთა რწმუნებით დასახმარებლად ადგილზე ჯერ არავინ მისულა. აქ ისევ ისეთი ვითარება, ნანგრევებიც კი არავის გაუტანია. სიხარულიძეების მსგავსად დიმიტრი ბაქრაძის ქუჩიდან ქირით მერიას კიდევ ორი ოჯახი ჰყავს გაყვანილი. სამხარაულის ექსპერტიზა გვიწერს, რომ ეს სახლი საცხოვრებლად არ არის საშიში და მე მგონი თქვენ თვითონ დააფიქსირეთ, რომ სახლი გახეთქილია ფუძემდე. მაგრამ ყველაზე მეტად რაც ჩვენი ყველა აქ მცხოვრებისთვის საშიშია ყოველი დღე. დაჟე ხა ესეც რომ შეგვიკეთონ აქ, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ ეს ხდება ყოველ მეორე წელს. ხო და აი არ ამგონია რომ აქ იყოს რაიმე აზრი ამ ჯებირის ჩასმის. ჩვენ ამ მოსახლეობა ამისას ვერ ვხედავთ. ძალიან მაინტერესებს სამხარაულის დასკვნების მიხედვით, თუ აცხოვრებდა სამხარაულის ექსპერტიზა ასეთ სახლში მის ოჯახს. იმის გამო, რომ ნაპირის გამაგრების პირობას ადგილობრივები წლებია ამაოდიღებენ, ახლა ისიც აშინებთ, რომ მალე ქირის ფულსაც აღარ გადაუხდიან. აქ არც იმას გამორიცხავენ, რომ მორიგი უამინდობა მორიგ საცხოვრებელს გაანადგურებს. გასული ვარ ბინიდან, არაფერი გაკეთებული არ არის. რა აზრია ამ ჯებირის გაკეთება საქანო, თუ ასე უნდა განმეორდეს ეს 5 წელი და შიშთა კანკაში უნდა ვიჭვათ სახლში? ან მოვაცინონ ახლობა, ან და მოგეხმარონ რა ცხა. რაფერი რას ნიშნავს ეგ? არაფრამდე თავსარი ჭუხებს ჩვენი თავობა, არაფერს. აზი დაზამთრდება, ვარასია მინდები იქნება. აზი ასე მივესწრებ, სულაც უნდა გაძიფხადო და თავრობის ფულს ყრის ტყვინო წყალში. წყალში ჩაღრა ეგ. თავის ზოზე მიენსან და რაცხავს მე ვიფიქრებით, მე ვიხერხებდით. ან გავაკეთებდით აქე და ან რაცხა იქნებოდა. ბათუმის მერიის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამსახურისგან პასუხი ვერც კომენტარის სახით და ვერც წერილობით მივიღეთ. მუნიციპალური სერვისების სააგენტოში კი გვარწმუნებენ, რომ ბაქრაძის ქუჩაზე ნაპირსამაგრი კედლის რეაბილიტაციის სამუშაოები დაწყებულია და ხელშეკრულების შესაბამისად დეკემბერში დასრულდება.